დღეს ადამიანი რომელიც ყოველთვის გვაშინიკას ყოველთვის მამხნევებს და ყოველთვის დასმანახებს რომელიც აბიჩია ჯანმრთელი ვიყავით, ბედნიერი ვიყავით და გესურვებოდ ბედნიერები. ეს ზეინაბის დაბადების დღეა. მე და სულითო ჩარჩობს მეგობარი. ამ დღეს მე არაფერი დაგჩენია მეტი სიკეთე, მეტი სიყვარული. დიდი ხნის, დიდი კიდევ ბევრჯერ მეგობრებო ზეინაბისთვის. არაჩვეულებრივი საფუძველი დღეს და ბოლოს ბელას სიყვარულის დღეს. ზეინაბი გოგიოთა დაბადების დღეს მრავალი პირობილი აგებს შემოსაყვარო შენ საყვარელ ხალხთან ერთად იხარე იდღეგრძელე იმ მრავალ ზამიერე ძალიან მიყვარხარ ზეინაბი გოგიოთა შენ ბედნიერება ბედნიერება შემოსვიფად გოგიოთა შენ საყვარელ ძალიან მიყვარხარ Qualșeni șurăbi, șeni ogeani poate. Ani arăt să se fie șură de caz. Ani șură de caz. Vedenieri șură de caz. Casi tot. Trebuie să vedem opțez, merguri. Ipoteze, trebuie să siguruși. Casi tot jamcan vedenieri de micuată zalian. Șeni Izabela. გილოცავ საყვარელო ჯანმრთელობას, ბედნიერებას შენ ლამაზ შვილებთან და შენი შვილებთან და მიყვარხარ ძალიან და ბედნიერი ვარ დღეს ვარ შენ იუბილეზე. იყავი ესეთი ლამაზი, ლაღი და ბედნიერი დიდხანს კიდევ. სიყვარული, ბედნიერება, სიყვარული, ყველაფერი საუკეთესო სოფალმა. ძალიან მიყვარხარ ბებერები. გულეცავ უპირვალეს, ულამაზეს, უმშვენიერეს. Halak çaldıbos kolorit adamiyans. Osiqvarules. Imedis momsens. Suli shamdverda gamamxnevebel adamiyans albaton zeilab iubiles. Mekva jamteloba, bedniereba, siqvarulis. Tis qaloba mitses mis da mis saqqvarel oჯახ. ზეინაბ გილოცავ ჩემო საყვარელო, სულ ბედნიერად იყავი, ჯანმრთელად გაბრალდი, გაიხარე ყოველივე საუკეთესოს გისურვებ ძალიან უყვარხარ რუსოს თუ გილოცავ რაღაც და ეს არის მრავალი ბედნიერი წელი და მოგწეს უფალმა შენ ხარ საუკეთესო დედა მეუღლე თავიდან ალბათ შვილი უფრო სწორად შვილი დედა ბებია და მეგობარი ერთადერთი დასაყრდენი თვალს რომ არ დაახამხამებ შეგიძლია ზეინაბს მიმარსოთ და ცუცუ გილოცავ მიყვარხარ ძალიან მინდა იყო ბედნიერი სულ ავტობოდან ამერიკაში მომავალი ქალბატონი ზეინაბი აღმოჩნდა არა მარტო თავისი ოჯახის, არამედ ჩვენი
ძალიან ბევრი ემიგრანტი ადამიანის გზამკვლევი. ეს იმას ნიშნავს, რომ მან თავისი არსებობით და დაბადებით არა მხოლოდ თავისი ოჯახისთვის, არამედ ჩვენთვისაც ძალიან დიდი გასამსჯელო გაიყო სამყაროს წინაშე. როცა შეგიძლია საკუთარი კი არა, არამედ სხვისი ტკივილით გაჭაღარავება, ეს იმას ნიშნავს, რომ მან ცხოვრა, მან დადო თამასა და ის ყველასია. როცა ყველასი ხარ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გიცხოვრია. შენ გიცხოვრია, მაგრამ ახლა იწყება თავდავიწყება. იმიტომ რომ დღეს ზეინაბი არის ყველასი. ის არის ქალი, დედა, ბებია, მეგობარი და დიდთან დიდი, პატარასთან პატარა. მე მინდა მადლობა უთხრა სამყაროს გულწრფელად, რომ ეს ადამიანი ჩემი მეგობარია. თავიდან ბოლომდე თვალდახუჭული შეგიძლია ენდო ამ ადამიანს. სიკეთის დედოფალი ხარ. მიყვარხარ, გაგიმარჯოს. ქალბატონი ზეინაბის ძალიან საზეიმო საღამოზე ვარ დღეს. 75 წელი ერთი გადახედვით თითქოს დიდია, მაგრამ თითქოს არც არაფერია. იმიტომ რომ კარგი ადამიანები მრავალჟამიერ უნდა იყვნენ ამ ქვეყანაზე. ქალბატონი ზეინაბი გახლავთ ეტალონი ქალობის, დედობის, ერთგულების, მეუღლეობის, მეგობრობის, ამტანობისა და გამტანობის, რომელსაც აქვს აურაცხელი შინაგანი ძალა, ყველას მოეფეროს, ყველა გულში ჩაიკრას, ყველას ემეგობროს და ერთგულების ისეთი უშურველი ძალა და ენერგია, რომლითაც ყველას ფეხზე დააყენებს. მასთან ერთად მინდა მოვიხსენიო ქალბატონი ნანა ნაკაშიძე, ზეინაბ ნაკაშიძის და, რომელიც ეხლა იმერ საქართველოში გარდასახლდა, მაგრამ უძვირფასესი ადამიანი. აი, ჩემი პირველი ნაბიჯების დამხმარე ამერიკაში. ამ ორმა ქალბატონმა ჩემი გზა გაკვალა ამერიკაში და მინდა არა მარტო ჩემი, ძალიან ბევრის თანადგომი, გაჭირვებულის მხარში მდგომი და ყოველ მხრივ წარმატებული ადამიანი. ასევე საქართველოში ძალიან დაფასებული, განათლებული, თანამდებობაზე მყოფი ადამიანები იყვნენ და აქაც მის გზას აგრძელებს. ზეინაბ, მინდა რომ სულ გახარებული იყო შენი ლამაზი და დიდი ოჯახი, ჩემო ლამაზო და კეთილშობილო ქალბატონო. ცხოვრების ყველა ასპექტზე, ყველა დროში იყავი წარმატებული, დღეგრძელი, ბედნიერი, შენი ულამაზესი ქალიშვილები, შვილიშვილები, შენი ბაჩუნია პატარა ვაჟკაცი და სულ იხარე და იდღეგრძელე. ბებო, მიყვარხარ და გილოცავს. Happy birthday, ბებო, მიყვარხარ ძალიან. გილოცავ დაბადების დღესზე. მიყვარხარ ბებო. შევხარ ყველაზე კაი ბებო. მადლობა, კარგი ბებო რა. გილოცავ, მიყვარხარ ძალიან ძალიან. ქალბატონ დედას გილოცავს დაბადების დღეს. უსურვებ ჯანმრთელობას, დიდ ხალხობას და ყველაფერს არის. ჩემო მიხეილ ჯანაჩოლე, პირველ რიგში თქვენი ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ძალიან პატრიოტებთ, გაფასებთ, გემრიელად და თკბილად ჩაატარეთ თქვენი საღამო. ჩემს მეგობრებს, ჩემს დაქალებს, ყველას დიდი მადლობა მინდა უთხრა. აგერო ბიჭინელა უნდა გავიდეს, ეს ჩემი ძმაკაცის შვილია. პროიპარება. ეს ჩემი წყალტუბლები არიან ყველა, ჩემი მეგობრები არიან, ჩემი მეგობრის შვილები არიან. ხო და აქაური მეგობრებიც ბევრია და შეძენილი აქავრიდან. ბევრი წყალტუბოელებია, მე მიყვარს ჩემი ქვეყანა, ჩემი ქალაქი, ჩემი შვილიშვილებია, ჩემი სილია. იქეთ მელოდება შვილიშვილის სიძე, ქალიშვილი და ასე შემდეგ. უფლის წინაშე ბოდიში მინდა მოვიხატო. ყველას წინაშე. წყალტუბოს წინაშე ბოდიშს ვიხდი. დღეს მე დამეღუპა უაღრესად ახლობელი, ჩემი მეგობრის შვილი, ჩემი ნათლული სურიკო ბაცხავა. მეტკინა, მეწვის, მტკივა, მტირივა, მაგრამ დღევანდელი საღამოს ჩასვლა არ მოხერხდა. ეს ყველაფერი დაგეგმილი იყო, გადაწყვეტილი იყო და უფალი მაპატიებს და ჩემი ნათლი მირონი მით უმეტეს მაპატიებს, რომ მიყვარხარ და მენანება შენთვის მიწა. სულეგარი, მადლობა ყველას. ყოფილი ვარ ძალიან, 75 წელი არ არის ცოტა. თუ ღმერთმა გვიძობა მოგცა სიცოცხლე, გამიგზავნა სიცოცხლე, კიდე შევხვდებით.
კიდევ მოვეფერებით და დიდი მადლობერი ვარ.